Ჩემთვის დიდი პატივი იყო ორი წლის განმავლობაში მემსახურა ჩემი ქვეყნისთვის საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციაზე. ყალბი თანდაბლობის გარეშე ვიტყვი, რომ გასული ორი წლის განმავლობაში ჩვენმა გუნდმა ქვეყნის საგარეო პოლიტიკურ ასპარესზე მიაღწია შესაძლებლის მაქსიმუმს. ჩვენ მტკიცედ ვიდექით ევროპული და ევროატლანტიკური ფასეულობების დასაცავად. Მნიშვნელოვან წარმატებებს მიაღწიეთ საგარეო პოლიტიკის ყველა პრიორიტეტული მიმართულებით, შექმნით ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვისობრივად ახალი შესაძლებლობები. ხელი მოეწერა და ამოქმედა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას. ნატო მიიღო გადაწყვეტილება საქართველოსთვის თანამშრომლობის არსებითი პაკეტის შემუშავების შესახებ. Მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწიეთ არაღიარების პოლიტიკის მიმართულებით და ორი სახელმწიფოთის შევამციდეთ აღიარებათა რიცხვი. გაიზარდა გაეროში რეზოლუციის მხარდამჭერთა რაოდენობა. მნიშვნელოვანი პროგრესია ამერიკასთან სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში. სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა რეგიონული თანამშრომლობის განვითარების კონტექსტში. და უმთავრესი, ჩვენ შევძელით და ფაქტობრივად გავაქარწყლეთ ის სკეპტიციზმი ჩვენს მოკავშირეებსა და პარტნიორ სახელმწიფოებში, რაც ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ უკავშირდებოდა ჩვენი კურსის ევროპულ და ევროატლანტიკურ ორიენტაციას. თავად საგარეო საქმეთა სამინისტროში ძირეულად შეიცვალა სტანდარტები, დაინერგა თანამედროვე, გამჭვირვალე, მაღალი დონის მიდგომები, როგორც ადმინისტრაციული, ასევე პროფესიული მიდგომის კუთხით. დაინერგა ბევრი ახალი ტრადიცია, მათ შორის პირველ რიგში დიპლომატიურ კორპუსთან თანამშრომლობის თვალსაზრისით. ახლო მომავალში მე ისედაც გეგმავდი გაწეული სამუშაოს შესახებ მედიასა და საზოგადოებისთვის ანგარიშის წარდგენას, მაგრამ ნამდვილად არ მეგონა, რომ ამის გაკეთება ასეთ ვითარებაში მომიხდებოდა. რადგან ჩვენ ხედავთ, რომ არათუ ჩვენი მომავალი საქმიანობა, არამედ ჩვენს მიერ მიღწეული შედეგებიც არის საფრთხის ქვეშ, ამიტომ მიიღეთ ის გადაწყვეტილება, რაც ზემოთ მოგახსენეთ. ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური კურსი, საქართველოს ევროპული მომავალი არის საქართველოს მოსახლეობის, ქართველი ხალხის არჩევანი. ეს არის ის, რასაც მოსახლეობა მხარი დაუჭირა 2012 წლის არჩევნებზე. Და ჩემს გუნდს, იმ ადამიანებს, რომლებსაც შეგვიძლია ამ მიზნის შეგვეძლო და გვევალებოდა ამ მიზნის პირდაპირი შესრულება, არ შეგვიძლია მოღალატოთ ქართველი ერის ამ არჩევანს და დღეს, თუნდაც ჩვენი ამ ნაბიჯით, არ დავანახოთ მათ ის საფრთხეები, რის წინაშეც ქვეყანა რეალურად დგას. მადლობას ვუხდი საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, როგორც ცენტრალურ აპარატში, ასევე საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიურ მისიებში გაწეული საქმიანობისთვის. მადლობას მოახსენებ აგრეთვე საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს, რადგან მათი თანადგომა და მხარდაჭერა მართლაც მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი იყო ამ მიზნების მიღწევაში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.